მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. პაპუაშვილის კომენტირება საკმაოდ რთულია, მით უმეტეს სერიოზულად. ის რაც ეხლა მოვისმენენ, როგორ გითხრათ, ყველანაირად ვთილობ მაქსიმალურად თავშექავებული ვიყო. ეს არის, მოდით ასე ვიტყვი, ეს არის იმბეცილის განცხადება, მიმართული იმბეცილების საყურადღებოდ. მეტი ამაზე რაღაც კომენტარს ვერ გავაკეთებ, მართავი ვიძახი რაღაც სერიოზულს. მაინც კორექტულობის ფარგლებში ვილაპარაკოთ, მამუკა, ჩემი თხოვნა იქნება შინაარსზე გავამახვილოთ ყურადღება, ქართული ოცნება ამგვარი ლექსიკით მოსაუბრე. სხვათა შორის ძალიან საინტერესო მონაკვეთია, ხო? გეოპოლიტიკათი რეგიონში განვითარებული მოვლენების თვალსაზრისით და ვინ თუ არა მე მაქვს ესეთი რწმენა, რომ თქვათ ამგვარი რიტორიკა შემთხვევითიც ვერ იქნება, ხომ? ასეთ ვითარებაში. აი რაც შეიძლება დაუკავშიროთ ეს აი იმის გათვალისწინებით, რომ არის გარკვეული მოლოდინი, რომ სურათი შესაძლოა უფრო უნდა გამარტივდეს, ხომ? აი რაღაც უფრო ცხადი და ნათელი გახდეს რეალურად ჩვენს გესთან დაკავშირებით. არა, ეხა ეპშტეინის კუნძულზე მე მგონი მე არ მithქვია პაპუაშვილის განცხადება და აქედან გამომდინარე მაქსიმალურად კორექტულად გავაკეთე კომენტარი იმაზე, რაც ამიტომ მეუბნებ საკმაოდ რთულია რაღაც ლოგიკური დასკვნა გავაკეთოთ, ერთადერთი არის ის, რომ ესენი აკეთებენ ყველაფერს, ქართული ოცნება, რომ მაქსიმალურად შევიდეთ კონფრონტაციაში ყველა ჩვენს დასავლელ პარტნიორთან, აბსოლუტურად ყველასთან, იქნება ეს შეერთებულ შტატებში თუ ევროპაში, არ დავიტოვოთ არც ერთი, პოლიტიკური ფიგურა თუ რაღაც დაჯგუფება, ვისაც რაღაცა გზნობები ექნება ქვეყნისადმი. ეს მათ არ გამოუვათ, მხოლოდ და მხოლოდ ეს კონფრონტაციული და აგრესიას ისინი იწვევენ მათ მიმართ, მაგრამ ქვეყნის და მოსახლეობის მიმართ ეს გამოურიცხულია, მაინც არ ეს არის ერთ-ერთი ჩემი აზრით ახსნა, ეს ასევე ხსნის, ეს იხსნება ასევე იმით, რომ ალბათ ეს დავალება მიღებულია მოსკოვიდან, სხვაგვარად ვიმეორებ, ეხა საღაზზე მყოფი ნებისმიერი პოლიტიკოსი. ამას არ იტყო და აი რას აძლევს? ამიტომ ვიძახი, ახლა მე თქვენ შეიძლება რაღაც შეურაცხყოფად ჩამითვალეთ ვიღაცის მიმართ, მაგრამ კარგით გამოვტოვებ პირველ ნაწილს, მაგრამ სრული სერიოზულად ვიძახი, ეს გზავნილი ერთ-ერთი ვისთვისაც არის გამიზნული, არის ამის შესაძლო დამჯერებელი ჭკუასუსტი, ასე ვთქვათ, აუდიტორია. სხვისთვის ახლა რა შუაში ან რა გადადგომაზე. მამუკა, აი პროცესის წარუმა რაღაც ნიშანს იძლევა ეს განმარტება. მე მაგალითად დავაკვირდი, რომ აი ვთქვათ შეუძლებელია ამგვარი შეფასების მიღება იმის კონტექსტის გათვალისწინების გარეშე, ხო, რა ვითარებაც არის, ხო, საკმაოდ ესე турბულენტური ვითარება არის, იქ ვენსი სამხრეთ კავკასიაში იყო, გაფორმდა სტრატეგიული შეთანხმების საკითხი, ამ დროს ვიგებთ, რომ ჰელსინკის კომისიას შეხვედრა საბოლოოდ ჩაინიშნა საქართველოზე, დინარაძე ამერიკაში ყოფილა და დღეს გავიგეთ ამის შესახებ, ანუ რაღაც მოძრაობა მიდის და ამავდროულად ისეთია ოცნების რიტორიკა, როგორიც არის. შესაძლებელია რაღაც მარტივი დასკვნის გამოტანა აქედან? აი, რაც მოგახსენეთ, იმიტომ რომ რა შეფასება მოვისმენთ პაპუაშვილისგან, რომ ეპშტეინზე საუბრობს და კუნძულზე და ვიღაცის გადადგომებზე. ანუ რა კავშირშია ეს მიმდინარე პროცესებთან, რა კავშირშია რაც ამიერკავკასიაში მიმდინარეობს, სამხრეთ-კავკასიაში, რა კავშირშია ეს გლობალურ, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკურ ცვლილებებთან. არნაირად. მე აი ვიმეორებ ერთ-ერთი კიდევ ეცდები სხვანაირად ახსნა, ეს არის ეს უბრალოდ ამჟღავნებენ ამით პირველ რიგში ივანიშვილის, მაგრამ ასევე ძირითადად აი ამ შემადგენლობის ბავშვობიდან ეთყობა ჩარჩენილ კომპლექსებს, თუ როგორ არის მოგვიძევს, როგორც მიხეილ ყაველაშვილი ძახის. ალბათ ეს არის რაღაც კომპლექსები, რომ უკვე ისეთ მდგომარეობაში არიან კუთხეში მოქცეული რაღაც ვირთხის პოზიციაში, სადაც ერთადერთი რისი შნორს გააჩნიათ და რაზეც უწვდებათ, ასე ვთქვათ, რა ვიცი, აზროვნება არის, რომ რაღაც აი შეურაცხყოფა, ოღონდ ვიმეორებ დაუსაბუთებელი, არანაირი ხარ რას აი უბრალოდ აი რასთან დაკავშირებით. ბატონო მამუკა, იგივე პაპუაშვილი დღეს იყო ადრესატი შემდეგი კითხვით, რომ თქვა და ივანიშვილის სანქციების მოხსნაზე ხომ არ იყო ლაპარაკი, გასაგებია ეგ დეტალები არის, თქვა, თუმცა ასევე მოვისმინე ზოგიერთი ანალიტიკოსის პოზიცია, რომ შესაძლოა ამ შემთხვევაში მდინარაძე გარკვეული გზავნილის ჩამომტანიც იყოს ივანიშვილთან ამ პროცესში და აი ამ ვითარებას ემთხვევა სწორედ ის განცხადება, რომელსაც აკეთებს პაპუაშვილი. ამიტომ გეკითხებით დაჟინებით ამის შესახებ. ეს აბსოლუტურად ნორმალურია, ვიმეორებ, ეს არ არის ახალი, ნებისმიერ ახლა არ ვიცხა ჩრდილო კორეასთან არ არის ამას საუბარი და ირანთან, მაგრამ მათ შორის დაპირისპირებულ თუ კონფრონტაციაში, ყოველ შემთხვევაში არა ერთ პოზიციაზე მყოფ სახელმწიფოებს შორის
უსაფრთხოების სამსახურების ხელმძღვანელებს და უსაფრთხოების სამსახურებს შორის რაღაცა კომუნიკაცია ყოველთვის არსებობს. ეს შეიძლება ომის პერიოდიც იყოს და მაშინაც რაღაცა ბექჩენელები უკანა, ასე ვთქვათ, გასასვლელები თუ რაღაცა კავშირი იყოს. ამიტომ მე ამაში რაღაც განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ხედავ, ვერც პოზიტიურად, ვერც ნეგატიურად. ეს არის და შესაბამისად, ახლა ის რომ რა თქმა უნდა უშიშროების საბსუსის ხელმძღვანელი იმყოფებოდა შეერთებულ შტატებში, რა თქმა უნდა, თუ რამე გზავნილი და გზავნილების მეტი ალბათ ძალიან საკმარისად მეტია. აქედან გამომდინარე რაღაც გზავნილი, რა თქმა უნდა, ივანიშვილს, ანუ ქვეყნის რეალურ მმართველს ჩამოიტანდა მისთვის, ხო? ამიტომ რაღაცა განსაკუთრებულს ან ამის დამალვაში, ან ამის გამონჟღავნებაში ვერ ვხედავ. მამუკა, გადავიდეთ ახლა აი ევროკავშირის თემატიკაზე კონკრეტულად. ჩვენ ნახეთ დღეს ის საკითხი, რაზეც ჯერ კიდევ დეკემბერში იყო საუბარი, 25 მომხრე და 2 წინააღმდეგი ამ საკითხზე. ეს არის დიპლომატიური პასპორტების მფლობელებისთვის ვიზების შეჩერება, ხომ? ეს საკითხი არის სწორედ მხარდაჭერილი და ასევე შეიძლება თუ არა, აი მიზნობრივი შეჩერება არის, ხო, სახეზე ამ შემთხვევაში, რომელიც არის მხარდაჭერილი და ეს რა ტიპის პროცესზე მიუთითებს, როგორ ფიქრობთ? და შემდეგ კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ სანქციების საკითხზე. კი ბატონო, ეს უბრალოდ არის კიდევ ერთი გზავნილი იმ პროცესში, რა პროცესიც მიმდინარეობს, ოდესაც ჩვენი ევროპელი პარტნიორები კიდევ ერთხელ ამ გზავნილით ეუბნებიან ქართულ ოცნებას, თუ ესე გაგრძელდება არანაირი პერსპექტივა მათ არ გააჩნიათ, თუმცა ეს გზავნილი დიდი ხანია მიღებულია ქართულ ოცნებას და მშვენივრად უწყიან, რომ არანაირ როინტეგრაციაზე საუბარი არ არის, მანამ სანამ ეს ვითარება ისეთი როგორიც არის. თვითონ რაღაცა უბრალოდ სხვა გზა მათ შორის ბრიუსელშიც არ იყო, იმიტომ რომ ეს იყო ნათქვამი და შესაბამისად რაც იყო ნათქვამი ის განახორციელეს. რა შეცვლის ეს? ჩემს ეს არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ უფრო სიმბოლურია ეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს, ჩინოვნიკებს თუ დიპლომატებს, ვისაც გააჩნიათ დიპლომატიური პასპორტი და უკვე იმყოფებიან დაუშვათ საელჩოებში მუშაობენ, მათ გააჩნიათ აკრედიტაცია, მათზე ეს არ გავრცელდება, მათ შეეძლებათ ასევე ჩასვლა. იმათ, ვინც პოლიტიკურ თანამდებობის პირებზე იმყოფება და ვიზაც ვრცელდება საშუალება და უფლება, რომ მათ გააჩნიათ დიპლომატიური პასპორტი, ისინი ჩვეულებრივად იმოგზაურებენ ჩვეულებრივი ორდინარული წითელი პასპორტებით. ამიტომ ეს არა უფრო პიროვნებებზე ან კატეგორიაზე რაღაც სეგმენტზეა გამიზნული, უბრალოდ სიმბოლური ჟესტია, როგორც დიპლომატიური პასპორტი, როგორც სიმბოლო სახელმწიფოებრიობის და რაღაც უფრო ოფიციალური ფორმის. სხვაგვარად ახლა რაღაცა გადამწყვეტ რაღაც ზეგავლენას ან როგორც ამის სანქციას გახილვა არ ამგონია ეს სწორი იყოს. ეს კარგად აქვს გათვალისწინებული და გააზრებული, გათვითცნობიერებული მათ შორის ბრიუსელშიც. უბრალოდ ვიმეორებ, ეს იყო ნათქვამი, ეს იყო დაპირება, დაპირება როგორ, იყო ამაზე საუბარი და იყო ნათქვამი, რომ თუ რაღაცა რადიკალურად არ შეიცვლება, ეს იქნება შემდეგი ნაბიჯი და უბრალოდ შემდეგი ნაბიჯი განახორციელებს. გასაგებია. ყოველთვის შემდეგი ნაბიჯი უკვე მართლა რეალურად პრობლემატურია, როგორც რა თქმა უნდა ამ ხუნტისთვის, ასევე რა თქმა უნდა ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად საკმაოდ თულ მდგომარეობაში ვიმყოფებით. თქვენ ახსენეთ მოვლენები ჩვენს რეგიონში, მეზობელ სახელმწიფოებში, მათ შორის შტატებთან, მაგრამ ევროკავშირთან დაკავშირებით, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ თუ ესე გაგრძელდა, მართლა უახლოეს მომავალში ის რუბიკონი გადაილახება, რომლის შემდეგაც რაღაცის შემოტრიალება შესაძლებელი იქნება ალბათ, მაგრამ უკვე ბევრად დიდ პერიოდში და ვადაში გაიწელება ყველაფერი და ბევრად უფრო პრობლემატური იქნება და ბევრად უფრო დაზარალდება ქვეყანა და ჩვენი მოსახლეობა. მამუკა, ასევე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, სანქციების საკითხი ვახსენეთ ჩვენ. დღეს ინტერპრესმა გამოაქვეყნა ინტერვიუ პიტერ ფიშერთან, გერმანიის ელჩთან საქართველოში, რომელიც ამბობს ესეთ რაღაცას, რომ სანქციებზე რეალისტური მოლოდინები უნდა გქონდეთ, მხოლოდ იმიტომ, რომ ვინმე არ მოგწონს, არ შეგვიძლია სანქციების დაწესება და აქ ფიშერი, რომელიც ყოველთვის ხისტია, ხო, ოცნების პოლიტიკის შეფასებაში, ამბობს, რომ სანქციების მექანიზმის ამოქმედების სპეციფიკას განმარტავს და ლაპარაკობს მყარი სამართლებრივი საფუძვლების აუცილებლობაზე. აი ამ ხრივ როგორ შეგიძლიათ თქვათ აღნიშნული სურათის თქვათ დახასიათება და როგორ ფიქრობთ რა ტიპის მოქმედება არის თქვათ მნიშვნელოვანი შესაბამისი უწყებების მხრიდან, იგივე ევროსტრუქტურების მხრიდან კონკრეტულად ამ პროცესში, იმიტომ რომ უფრო მკვეთრი რეაგირების მნიშვნელობაზე სწორ დროს, სწორ მომენტში, არ ვიცი შესაძლოა ეს გუშინ იყო, ხშირად საუბრობენ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. მათ შორის ანალიტიკოსები და ასევე სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფის წევრებსაც ულაპარაკიათ ამავე ეთერებში. აი რისი თქმა შეგიძლიათ ამაზე?
ну მე გავმიჯნავდი ორ ნაწილად. პირველ რიგში გავყოფდი. პირველ რიგში ეს არის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, რაც ბატონ მელოჩმაც აღნიშნა. ევროკავშირი და ჩვენი ევროპული პარტნიორები არ მოქმედებენ როგორც ქართული ოცნება და ეხლა რაღაც იმიტომ რომ ვიღაცას ამის სურვილი ან გოდიში უკაცრავად ხოში აქვს, ეხლა იქ ტროტუარზე დგომის შესახებ კანონს და რაღაც აბსოლუტურ რაღაც სისულელეებს, ეხლა იმის გამო რომ ეს სურთ და ამის გაკეთება უნდა, რა თქმა უნდა, ამაზე ანუ იქ არის კანონის უზენაესობა, შესაბამისად ყველაფერი დაფუძნებულია შესაბამის პროცედურებზე, მათ შორის სამართლებრივ და საკანონმდებლო. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სანქციების დაწესებას გააჩნია თავისი პროცედურა და ეს ერთი ხელის მოსმით, რა თქმა უნდა, ეს ადვილი არ არის. თუმცა აბსოლუტურად რეალურია და ჩვენ ამის მაგალითები, მათ შორის რამდენიმე წევრი სახელმწიფოს მხრიდან, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს მხრიდან, გარკვეული ქართველი ჩინოვნიკების თუ მოსამართლეების მხრიდან ჩვენ უკვე ვნახეთ. ეს რაც შეეხება სამართლებრივ ჭრილს, რაც შეეხება პოლიტიკურს და უფრო მიზნთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, კონტექსტს, ხო? მე მაგალითად აბსოლუტურად არ მიმაჩნია რაიმეს მომტანი თუ დაუშვათ რა ვიცი ოხანაშვილს თუ რა ვიცი გვარები არ მინდა ჩამოთვალო მათ რაიმე სანქცია დაუწესდება იმიტომ რომ თქვენს მეც ჩვენს თანამოქალაქეებს კარგად მოეხსენება რომ ამ ქვეყანაში თუ რამეს ვიღაცა წყვეტს ეს არის ქვეყნის შიგნით ეს არის ივანიშვილი და ქვეყნის გარედან მართავს პუტინი. ეხლა აი ამ ჭანჭიკებს ხო ეხლა ამ სანქციას დაუწესებენ ვიზის ევროპაში არ გაუშვებენ იქ რაღაცას დაუყადაღებენ კი ბატონო მართვის ეს რთული იქნება მაგრამ რავი ოხანაშვილი გამოვიდეს და ივანიშვილის კრიტიკა დაიწყოს რამე ახალი იქნება ჩვენთვის არა ხო ანუ არც არაფერს დადებიც არ მოვიდას აქ თავარია ივანიშვილი ივანიშვილთან დაკავშირებით თვითონაც იძახის და არც მალამე რომ გარკვეული სანქციები უკვე მოქმედებს და ჩემი აზრით დროა აი როგორც ეს სიმბოლური ვიზო, ასე ვთქვათ, ლიბერალიზაციის შეწყვეტა დიპლომატ პასპორტებს, რასაც უნდა მოძებდეს უკვე რეალური ქმედითი და უფრო ქმედუნარიანი ნაბიჯები, ამ მიმართულებითაც სანქციების თვალსაზრისით ასევე აუცილებელია კონკრეტულად ივანიშვილის ტარგეტირება უფრო დეტალურად და ამაზე მსჯელობა თქვენ ახსენეთ ჰელსინკის განხილვაც, ჩემი საერთოდ ეს ყველაფერი ამ პროცესკენ მიდის. კი მესმის რომ ძალიან შეიძლება ფრუსტრაციაც იყოს ჩვენს მოსახლეობაში იმ თვალსაზრისით რომ აი ამდენი დრო გავდის და ამაზე ასე ვთქვათ მხოლოდ საუბრებია და ძალიან ნელ-ნელა მიმდინარეობს ეს პროცესი მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ უნდა გავითვალისწინოთ საკმაოდ რთულ ვითარებაში ვიმყოფებით ძალიან ბევრი რამეა მსოფლიოში გაურკვეველი და გარკვევის პროცესში ამიტომ დიდი ასე ვთქვათ დრო სამწუხაროდ ჩვენთვის მაგრამ ნუ რეალობა ასეთია საქართველოსთვის და საქართველოს პრობლემატიკისთვის არავის არ გააჩნია ამიტომ ამას მოვეკიდოთ გაგებით მეტნაკლებად, როგორც თავის დროზე წინა ხელისუფლების, ასე ვთქვათ, მიემართ იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან სტრატეგიული მოთმინება, ხო? ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ გვართებს სტრატეგიული მოთმინება, იმ თვალსაზრისით, რომ ერთ დღეში, ერთ ბაშად ეს ყველაფერი სამწუხაროდ არ ხდება. ანუ სტრატეგიული მოთმინება, თქვა რა პროგნოზის გათვალისწინებით, რომ ყველაფერს თავის სახელი დაერქმება და ივანიშვილი მტკივნეულ დარტყმას მიიღებს შეერთებული შტატებიდან. თუ აი ის საკითხი, რაზეც მუდმივად საუბრობს, ხომ? ოცნება, აი დაალაგების თემა მამუკა რაც არის, უფრო მეტად კიდე აქტუალური იყო, მაგრამ შათირიშვილის წერილის მერე ეს ცოტა კიდე ბუნდოვანი გახდა, ხო? იმიტომ რომ იქ რაღაც გარკვეული იმედგაცრუება იყო მის წერილში და ეს ბევრმა გაიგო როგორც სავარაუდოდ ივანიშვილის მიდგომა ამა თუ იმ საკითხის მიმართ. აი ამაზე რა შეგიძლიათ რომ თქვათ, აი თქვათ თქვენ ახსენეთ ეს გეოპოლიტიკური ვითარება რაც არის და ამ კონტექსტში თქვათ აი მოდი ამერიკის ინტერესით რო შევხედოთ რეგიონის საკითხს, ხომ? როგორ ფიქრობთ, აი რა შედის ამ ინტერესში? და აქ როგორი შეიძლება იყოს საქართველოს ადგილი? არა, მე ამ შემთხვევაში ჩემი ფიქრი არაფერს არ ცვლის, ეხლა ეს ყველაფერი დევს, ასე ვთქვათ, ღიად, ხო, მაგიდაზე დადებული, ყველასთვის ცალსახაა. შეერთებულ შტატებს რო სულდეს ან კონდეს, ასე ვთქვათ, ესეთი დაშვება იმისა, რომ აი ამ რეჟიმთან შეიძლება ურთიერთობები დალაგდეს, ვიცე-პრეზიდენტი იმყოფებოდა ხო რეგიონში და ნუ რა უნდა ხა 1 საათში გადმოფრინდებოდა თბილისში მათ შორის და რაღაცა კონსულტაციებს ახაც გამართავდა. ფაქტია რომ მიუხედავად მცდელობებისა, თუმცა ეს მცდელობებიც ნუ არ მინდა დეტალებში და იმდენად უსული და ასე ვთქვათ არაფრის მქმნელია რომ ამაზეც საუბარი ზედმეტია, მაგრამ
არა, ვერ დავაგდებიან, იმიტომ რომ არ შეიძლება ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომელსაც ამდენი რესურსი აქვს საქართველოს ჩადებული, განსხვავებით იგივე აზერბაიჯანზე სომხეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ იქ ცოტა სხვა ინტერესები იყო, ხო, წმინდა ეკონომიკური, აქ გარდა ეკონომიკურისა, ბევრად სამხედრო და ასე შემდეგ, ბევრად სხვა ინტერესები იყო ჩადებული და ბევრად სხვა და სხვა მოლოდინით შესაბამისად. რა თქმა უნდა, ანუ აღქმა სულ სხვა იყო და აღქმა აქ ყველაზე მთავარი. ამიტომ რა თქმა უნდა ეს გამორიცხულია ვერ დაალაგებს მიუხედავად ახლა იქ რაც არ უნდა იძახოს ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა რომ იქ რაღაცა რელიგიის დღე დავააწესე თუ ლოცვის დღე დაემთხვა თუ რაღაცა და ხელი ჩამოვართვა იქ რუბიოს და გაუღიმა DG-ვენს, არ ვიცი. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვერ დაალაგდებიან. აქ პრობლემატური ის არის რომ ჩვენ საერთოდ მოწყვეტილი ვართ უკვე ამ ყველაფერს და ამიტომ უბრუნდები იმაზე, რაზეც თავიდან დავიწყეთ საუბარი, რომ ესენი არიან მათი კუთხეში მიმწყეული გამოსავალს ვერ ხედავენ, ხვდებიან რომ რუსეთისგან კი მოდის ინსტრუქტაჟი და მოდის გარკვეული დახმარება, კვლავ გრძელდება ეს ამ ფულის ტრიალი, მათ შორის დიდი ნაწილი შავი ფულის ამ რუსეთის მოქალაქეების ან ოლიგარქების, რომლებიც სანქციებს სულიან გვერდს, მაგრამ ეს ყველაფერი ვიწროვდება, იმიტომ რომ ახლა ყირგიზეთში მიმდინარეობს საკმაოდ სერიოზული პროცესი, იმიტომ რომ ყირგიზეთი და საქართველო იყო საიდანაც ძირითადად ხდებოდა ყოველ შემთხვევაში ღიად არსებული წყაროებზე დაყრდნობით. ეს ორი ქვეყანა იყო, ვინც ეხმარებოდა და ეხმარება რუსეთს, აი ამ რუსეთს მოქალაქეებს სანქციების თავიდან არიდებაში, ხო? ყირგიზეთში ეს აბსოლუტურად რადიკალურად შემცირდა. თუ დააკვირდებით, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ასევე შემცირდა პარალელურად საქართველოსა და ყირგიზეთს, რომელიც ერთ-ერთ უმთავრეს საქართველოს სავაჭრო პარტნიორად იქცა ბოლო 2 წლის განმავლობაში. ტვირთბრუნვა და სავაჭრო ურთიერთობები. ამას ყველაფერს ახლა ფაქტია, რომ ამას ყველაფერს შედეგები ექნება. უბრალოდ სამწუხაროდ ეს არ მოხდება ერთ დღეში ან ერთ კვირაში და სამწუხაროდ ეს არ მოხდება მანამ, სანამ ივანიშვილი მათა თავის კანზე და ტყავზე არ იგზნობს ამ ყველაფერს უფრო ასე ვთქვათ მტკივნეულად, ხო? ეს გაუვალია და ამას, მეორე ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ არ დავკარგოთ ოპტიმიზმი, არ დავკარგოთ ის, რაც ჩვენში დევს, ისო ჩვენ აუცილებლად გავახცევთ ამ ასე ვთქვათ საშინელებას და აუცილებლად ტუნელის თუ გვირაბის ბოლოს აუცილებლად არის შუქი. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა მამუკა, დაგემშვიდობებით, მამუკა ჟღენტი საუბრობ